კირა ავიღე, ნაჯახი ავიღე. და კიდე შესაძლებელია ასევე გამომადგეს რამე საჭმელი. ნუ აი ამ ორ ვაშლს ავიღებ და მეყოფა. მეგობრებო, მოგესალმებით თქვენ და მე ვარ საბა და არხი გაბატონი 823. და დღეს მეგობრებო, მე მივდივარ პატარა ექსპედიციაზე, ასე ვთქვათ. რომელ ექსპედიციაზე შესაძლებელია თქვენ შემეკითხებით. ვინც უყურა წინა ვიდეოს, მე მგონი ყველა მოუყურა წინა ვიდეოს, რომელიც გამოვიდა კიდე გუშინ. მაგ ვიდეოს მე მგონი ერქვა რა საიდუმლო არის მაგ განადგურებულ სახლში მინიკრაფტში. მოკლედ, ვინც არ უყურა, გიხსნით, მაგ სახლში, აი იმ სახლში ზუსტად, რომელსაც უკვე მოკლედ მეგობრებო, ხელისუფლებამ და მერმა უკვე მოკლედ შეგვპირდა, რომ ამ სახლს ან ხვალ ან ზეგ უკვე გაანადგურებენ სულ მთლიანად. მოკლედ ძალიან ველოდები ამას მოკლედ ამ სახლში მე აღმოვაჩინე პატარა სარდაფი, სადაც იგი იყო ასეთი წერილი, ეგ წერილი მე მგონი მე შევინახე. ხო, აი ამ ყუთში შეხედეთ, წადი მარჯვენა მთის უკან. და ვისაც ახსოვს, მე ვთქვი წინა ვიდეოში, რომ თუ მოგეწონებათ ის ვიდეო, თუ მოგეწონებათ ის ვიდეო და ძალიან ბევრი ნახვას აიღებს, მე ეგრევე შემდეგ ვიდეოსვე წავალ ექსპედიციაზე იმ მარჯვენა მთის უკან. და მეგობრებო, ძალიან ბევრი ნახვა აიღო, თან ლაიქებიც ძალიან ბევრი ჰქონდა და შეგპირდით მეგობრებო, აი მიიღეთ, ასე ვთქვათ. მაგიტომ მოდით ახლა, ასე ვთქვათ, არ გავჩერდეთ და წავიდეთ ჩვენს პატარა ექსპედიციაზე. და აქ კირა ავიღე, ვაშლები ავიღე და ნაჯახიც ავიღე ალმასის. მეგობრებო, ისევ გითხრათ, ო გამარჯობა გამარჯობა ნიკო. და აქ მერი, ხო, მერი აქა. კაი, მერი არ შევაწუხოთ. ხო, აი ჩემს მაგივრად ეს ჟიტელიკია, ფერმერი ჩემს მაგივრად. მეგობრებო, ისევ გითხრათ, ძალიან ვნერვიულობ. სანერვიულო საქმეა, მაგრამ რაც მთავარია ჩემთვის, ვნახო რა არის დამალული ამ მარჯვენა მთის უკან. მეგობრებო, ვინც არ იცოდა, ეს არის მარჯვენა მთა, ხო, ჩვენ ასე ვეძახით ამ ადგილს მარჯვენა მთა. და აქ და რა არის? და აქ ჯერჯერობით აქ ხეებს ხედავ, ბუჩქები ხედავთ და ოპა! ოპა, ფრთხილად და აქ აუ, ხმალი რატო არ წამოვიღე, რა დებილი ვარ. კაი, თუ რამეა ნაჯახი მაქვს, ალმასის ნაჯახი მაქვს. ჰა, და აქ ფრთხილად რაღაც სახლს ხედავ. და აქ რაღაც მეგობრებო, ის გითხრათ, რაღაც კვადრატული კოლოფია უბრალოდ და არა სახლი. შეხედეთ რა მახენჯი სახლი, აი ჩვენ სოფელში ასეთ სახლს თუ აშენებდნენ, არ ვიცი რას ვიზამდი. და აქ ჯანდაბა მეგობრებო, როგორ შევიდე? ან და პრინციპში მიდი, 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 მიდი. აუ მეგობრებო, რა მძიმე კარია. ძალიან მძიმეა. მიდი, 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 მიდი. ოჰ, რა მძიმე, მიდი, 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 რა წნელია მიწი გადაყვადა. ჰუჰ. და აქ კარებო აი ასე დადგიქი დავდგეთ აქ კარები და რა და აქ ნაჯახი ხელებში. აჰა, და აქ რას ვხედავ აქ ფეჩები. ფეჩებში არაფერი არ არის, ვერსტაკი. და აქ ყუთი, ყუთში არაფერი არ არის, საწოლი და საწოლის ქვეშ. ან და მეგობრებო, ვერც საწოლის ქვეშ, საწოლის ქვეშაც არაფერი არ არის. და აქ, ოპა! და აქ ეს რა არის? და აქ მეგობრებო, ეს ვინც მოკლედ, მეგობრებო, ვინც უყურა წინა ვიდეოს, აი მეგობრებო, აუცილებლად უყურეთ წინა ვიდეოს, აი აუცილებლად, ან იმიტომ რომ ისევ ვერაფერს ვერ გაიგებთ. ეს იგივე, აი ეს იგივე სამი ბლოკია, ეს იგივე სამი კარებია, ასე ვთქვათ, რომელიც იყო წინა სახლში. მეგობრებო, აი გთხოვთ უყურეთ წინა ვიდეოს ძალიან საინტერესო ვიდეო გამოვიდა. იმიტომ ისევ ვერაფერს ვერ გაიგებთ ამ ვიდეოში. ოპა, და აქ მეგობრებო, ისევ ეს სარდაფი, ისევ ეს ჯანდაბა სარდაფი. და აქ მაგრამ ერთი რამ არ მესმის, ვინ აშენებს ამ სარდაფებს? და საერთოდ, აი ვის მიერ არის აშენებული ეს სარდაფები, აი ეს არ ვიცი. აი ეს არ ვიცი. და აქ მაგრამ ჩემთვის მთავარია ახლა გავტეხო ეს რაღაც კარებები და შევიდე მაგ სარდაფში. მიდი, მიდი, მიდი. ო, მეგობრებო, რა ადვილად მიდის. ეს უფრო ადვილად მიდის და აქ და მოდით ახლა მეგობრებო, ეს მაინც სადღაც აქ აი ასე დავტოვოთ, ასე და ასე. და აქ და ფრთხილად და აქ ნაჯახი. ნაჯახი ხელში და აქ რაღაც კნოპკა. ხუხ, 3, 2, 1 და ვინ არის აქ აბა? ჟდელიკები, так, დღეთ, არ მოხვიდეთ ჩემთან, არ მოხვიდეთ ჩემთან, მე ნაჯახიც მაგ და კირას, თუ მე ეგრევე მოგკლავთ. თქვენ ვინა ხართ, აბა დროზე მითხარით. რა, საბა ეს შენ ხარ ხო? საბა გთხოვ გაგვათავისუფლე. აქ ვიღაც არანორმალში წელიკმა ჩვენ ჩაგკეტა, გთხოვ გაგვათავისუფლე. ვიღაც არანორმალში წილიკმა აქ მოგვიყვანა. ჯერ გვმალავდა იმ ძველ რაღაც განადგურებულ სახლში, თუ შენ იცი ეგ სახლი. ეხლა კი გადმოგვიყვანა აქა. რა? მოიცეთ, რა ძველი სახლი? ის სახლი რომელიც აი განადგურებული რაღაც ხისგან რო არის გაკეთებული? კი, საბა, მაშინ როდესაც გაიგე რომ შენ შეხვედი მანდა, ეგრევე ჩვენ გვებრძანა რომ ჩვენ გაგვაკეთებინა ასეთი სახლი და დაგიწერა შენ სპეციალური წერილი და გიტოვა და ჩვენ კიდე ჩაგვსვა ამ ციხეში. გთხოვ საბა გაგვათავისუფლე. Так, ჟიტენიკებო, ნუ ნერვიულობთ, ნუ ნერვიულობთ, ყველას გავანთავისუფლებ. ნუ ნერვიულობთ. მაგრამ ერთი რამ მითხარით და რის გამო, საერთოდ რა ჟიტენიკია ესა? ეს არის ერთი ჟიტელიკი ჩვენი სოფლიდან. ძალიან არანორმალურია, საბა გთხოვ გაგვათავისუფლე. Так, კაი ჟიტენიკებო, აუცილებლად გაგანთავისუფლებთ. კაი ჟიტენიკებო, მოკლედ მთავარია ნუ ნერვიულობთ და სტოპ და ეს რა ყუთია აქა? მანდ შენ არ ვიცი რაღაც ჟიტელიკმა რაღაც წერილი დაგვიტოვა. რა, რაღაც წერილი, так სტოპ. ჟიტელიკმა რა? გამარჯობა საბა. მოიცეთ და საიდან იცოდა მეგობრებო? საიდან იცოდა ამ ჟიტელიკმა რომ აქ მოვალ? და გამარჯობა საბა. საიდან იცოდა საერთოდ რომ ნუ ისე პრინციპში ლოგიკურია, მე ხომ ძალიან დაინტერესებული ვარ ასეთ საქმეებში. так ჟიტელიკებო, ნუ ნერვიულობთ, აუცილებლად გაგანთავისუფლებთ. ახლავე მოვალ. ან და პრინციპში მოდით ახლა კარებს გაგიხსნით. მიდი, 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 მიდი. და კაია, გამოდით ჟიტელიკებო, გამოდით, გამოდით, გამოდით. და და თქვენ და თქვენ და თქვენ და თქვენ და თქვენ და თქვენ კაია, გამოდით, გამოდით მის ჟიტელიკებო, მთავარია ნუ ნერვიულობთ. აქ იყავით, ჯერჯერობით გთხოვთ, აქ იყავით. არცად არ გახვიდეთ. მე კიდე წავალ და ეს უბრალოდ ყველაფერი უნდა იმას და ჟიტელიკებო, ახლავე მოვალ. უბრალოდ წარმოიდგინეთ მეგობრებო, ასეთი სიტუაცია. ფუხ, ისე პრინციპში რა კარგია რომ ისე მართლა წავედი ამ მარჯვენა მთის უკან ისე ეს ჟიტენიკები так სტოპ. და კარები რატო არის აქ ჩაკეტილი? შენ ვინა ხარ? ერთ გთხოვ, არ მოხვიდე ჩემთან, შენ ვინა ხარ? ჰა-ჰა-ჰა, საბა, ასეც ვიცოდი რომ შენ მოხვიდოდი ჩემთან. ასეც ვიცოდი, მე ხო ვიცი რა დაინტერესებული ხარ. შენ ყველგან ყოფს შენ ცხვირს. ოხ, საბა, ტყუილა დამიჯერე მე. ტყუილა გაათავისუფლე ეს ჟიტელიკები. მაინც ხო იცი რომ შენც მოგკლავ და ჟიტელიკებიც არ გადარჩებიან. ოხ, საბა, შენ უბრალოდ შენს თავს წირავ, უბრალოდ წირავ ნამდვილად. სიცოცხლე არ გინდა თუ რა, აი საბა, მე აი ვერ ვიგებ. так, სტოპ, ჟიტენიკო, გთხოვ არ გამოახლოვდე. აი რისთვის, აი უბრალოდ ამიხსენი რისთვის გინდოდა ამ საწყალი ჟიტელიკების მოტაცება, რისთვის, რა დაგიშავეს? აი მე ჩემი თავი მოიტაცე, აბა მიდი, აბა გაბედე. ეგრევე აი ეს ნაჯახი თანხმით მოვალ და ერთი თავში, შენ უტვინო თავში მოგცხოვ. ჰა-ჰა-ჰა, საბა, შენ ნუ გგონია რომ შენ რადგან ასეთი ძლიერი ხარ, მე ვარ სუსტი არა, პირიქით. შენ ხარ ჩემზე სუსტი, გაიგე საბა? და მთელი ჩემი ცხოვრება იქნები სუსტი ჩემზე. ახ, საბა, ტყუილა მოხვედი ამ მარჯვენა მთის უკან, ტყუილა დამიჯერე მე, აი რისთვის. და კაი, всё, აღარ მინდა საუბარი. ანუ მოდი აქ აი ახლა. так, სად არის ჩემი ხმალი? так, სტოპ. სად არის ჩემი ხმალი? აჰა, ჟიტენიკო, აბა რა იყო, ხმალი დაკარგე? ჰა-ჰა, აბა რა, აბა ხმალი დავკარგე, ხო? ანუ მოდი აქ. რა, არა, არა, დროზე მეგობრო, დროზე, ჰუ, აი ეს მეგობრო, ჰუ, მოვკალი. მოვკალი ეს ჟიტენიკი, მოვკალი და მოვკალი. ჰუ, წარმოიდგინე მეგობრებო, ხმალი, აი კინაღამ გამოიღო ეს ხმალი და სად მოვასწარი მისი მოკლა. так, სტოპ, ჟიტენიკები არ უნდა დამავიწყდეს. так, ჟიტენიკებო, გამოდით, ოი, так, სტოპ, ერთის კარებს გავტეხავ, და გამოდით, ყველა გამოდით. так, ჟიტენიკო, მოი, გამოდი. так, ჰუ, გადავარჩინეთ, მეგობრებო, ეს ჟიტენიკები. მიდით, ჟიტენიკო, ადით, ადით, დროზე. აქ დარჩენა არ შეიძლება, ეს ჟიტენიკი შეიძლება კიდე გაიღვიძოს. მიდი. აუ, როგორ დადო ეს, ჰუ, ჟიტენიკებო, მოდით, გამოდით, სადა ხართ? კაი, მოკლედ მეგობრებო, დღეს ჩვენ წავედით მარჯვენა მთის უკან და გავიდეთ ასე და გავიგეთ ასეთი საშინელი საიდუმლო. და აქ შეიძლება დროზე გამოდით, იმიტომ აქ შეიძლება ეხლა რესპაუნი გააკეთოს ამ ჟეტელიკმა. მოკლედ მეგობრებო, თუ მოგეწონათ ეს ვიდეო დალაიქეთ. და მადლობა დიდი ვინც უყურა ამ ვიდეოს ბოლომდე. ახლა კი მეგობრებო, თქვენ დაგეშვებებით. ნახვამდის.